ბიჭი რომელზეც ზდაროვა სასტავ მოგესალმებით, აი მე დავრუნდი და დღეს ჩემთან ერთად არის მირზა. ზდაროვა. აა დღეს ვითამაშებთ მე და მირზა survival-ს. აბა რას ვაპირებთ დღეს? მოვჭრით ჯერ ხეებს. შემდეგ კი ავაშენებთ სახლს. თუ ამ სერიაში მოვასწრებთ, რა თქმა უნდა, თუ არა სახლი ეშენდება მეორე სერიაში. მოვიპოვებთ რესურსებს. შემდეგ, როდესაც უკვე არმორი გვექნება, ჩავალთ უკვე ღრმად და იმას ვიდამთ, მოვიპოვებთ არმორსაც, <clears throat> დიამანტესაც, ოქროსაც. ახლა დენისი თავის კომპიუტერს აძლიერებს და რაღაცა გაძლიერებს, მე და დენისი ერთად ვითამაშებთ სერვერზე. ბუილ ბატეს, ბედ ვარს, ბედ ვარს, სკაი ვარს და ასე შემდეგ, რაც თამაშებია. იგეგმება. გაძლიერდეს ჯერ ველოდებით დენისის კომპიუტერის გაძლიერებას. რა თქმა უნდა, მე როდესაც გავაძლიერებ კომპიუტერს, დიდ იმაზე ვაძლიერებ, რათა ბევრი თამაში გამიქაჩოს, ბევრი რა, GTA 5-იც გამიქაჩოს. ხო და ამიტომ, როდესაც გავაძლიერებ კომპიუტერს, აუცილებლად გადავიღებ ვიდეოებს. ბევრი ვიდეო, თან ვიდეოები შეწყვეტა არ და არ შეწყდება ვიდეოები. ასე რომ და ვიდეოს გაგდებას რო დავაპირებთ, აუცილებლად გეტყვით. ჯერ თავის დანებებას არ ვაპირებთ. რა თქმა უნდა. მგონი საკმარისია დროებით, როთა გავაკეთოთ. ერთი წუთი გავაგრძელოთ. კაროჩე მეგობრებო, დავბრუნდით და გავაკეთოთ ერთი დაზგა და რამოდენიმე წალი ხე. ჯოხი გვჭირდება აუცილებლად. რათა გავაკეთოთ ნივთები. დაზგა. პირველ რიგში ცული ხმალი და წერაქვი. ნაჯახი გვჭირდება აუცილებლად. და ისევ ავიღოთ დაზგა. დაზგა ისევ ავიღოთ, რა ჯერ არ გვჭირდება. ნაჯახი იმისთვის რომ ხეები მოვჭრათ ადვილად, რომ ხელით ცოტა ხო, მართლა. ძნელია, დიდი ხანი უნდა. ხშირად შეიძლება მირზამ გადაიღოს ეს სურვივალი მეორე ნაწილი, პირველი, გასაგებია? არ ვიცი, შევუმატებთ ჩვენ დენისის არხს ბევრ ვიდეოებს. იგეგმება. დაბრუნდებით. ხო, კაროჩე, შემოიხედა დამრიგებელმა. ჩვენ ახლა ვართ სკოლაში და ცოტა ტეხავს რა, ცოტა სკოლაში, იმიტომ რომ ერთად ყოფნა ცოტა შორს ვცხოვრობთ ერთმანეთისგან და ერთად ვერ ვართ, ამიტომ სკოლაში გვიწევს ვიდეოების ჩაწერა. თუ რამე ისეთი ხმები გაიგონეთ, არ გაგიტყდათ და ბოდიშს გიხდით ამისთვის. ო, ისა და რა ქვია, შეიძლება მირზამაც გააძლიეროს კომპიუტერი და შემდეგ ჩავიწერთ GTA 5 ონლაინს, რა თქმა უნდა Rockstar-ის და ყველა მისიას, ტუნინგიც იქნება. მერე კი შევეჯიბრებით, რბოლებიც კი იქნება. ყველაფერი რაც შეიძლება. შემდეგ მე და ისევ მე გადავიღებ მარტო Tomb Raider-ს, ოღონდ გვერდზე მეჯდება ჩემი ძმაკაცი მირზა. ბიჭო, Tomb Raider ტელეფონით უნდა გადაიღო? არა, რა თქმა უნდა, როდესაც კომპიუტერს გავაძლიერებ კომპიუტერით. აჰა. Tomb Raider-ი გაქვს? კი, დისკი მაქვს. რესურსები არ გვაქვს, ხო? ახლა წავიდეთ მოვზევნოთ 30 ცალი, კიდევ ერთი სტაკი ხე და ნახევარი. კაი. კაროჩე, დაბრუნდებით. მეც დაბრუნდი, რაღაცა ხმები იყო, კაროჩე. ძალიან და ეგეთი. ხშირად დავაპაუზეთ და სამ ცხოველს ვხედავ, ეს ძალიან გვჭირდება, რათა საწოლისთვის. ლოგინი გავაკეთო, მაგრამ აქ სამი არაა, მეტია. მეტია უფრო. ექვსი ცხვარია. არა. ეს ძალიან კარგია. პირველ რიგში მე მიყვარს ის ცხვარი, მაგრამ ახლა იქ არა ვარ. მოვკლა ამ ჩვეულებრივს. რატო არ კდები? სად წახვედი? მე მოდი აქ. მოდი აქ. ერთი ლეველიც მაქვს ცოტა. ჯერ ლეველზეც, შემდეგ ლეველებზეც გადავალთ. 200 მჭამელია შეხედე. მეტი არც გვინდა. ჩვენ გვჭირდება ქვანახშირი ახლა დენის, თუ იცი? ეგ რა თქმა უნდა ვიცი და მე შევნიშნე აქ ქეივი. ქეივი თუ არ იცით რა არის, ეს არის გამოქვაბული. გამოქვაბულში არის დიამანტი, ოღონდ ცოტა ღრმად. უმეტეს შემთხვევაში ლავასთან არის, მაგრამ. ვფიქრობ, რადგან ლავასთან ჩახვედით, დიამანტიც ახლოს იქნება. მაგრამ უმეტეს შემთხვევაში ახლოს არის. უნდა დაამზადოთ ისევ, რა ქვია, კომპასი და კომპასი გეხმარებათ ისა გააკეთოთ კოორდინატებს დაადგენთ და ისა დაადგენთ იმას თუ სად არის დიამანტე. ავიდეთ და მეტი აღარ აქ გვინდა ერთი ცალი. ამას გავტეხავ. ეს ვიდეო როდის აიტვირთება? დღეს შესაძლებელია აიტვირთოს. თუ დღეს ვერ აიტვირთა, ესე იგი ხვალე აიტვირთება. აქ კეივი იყო სადღაც. იქეთ მხარეს იყო, აქ არა. აი აქეთ იყო, აქეთ. აი ხო გითხარია რა თქმა. არა უშავს, აი აგე ვიპოვეთ. ეს არა. ქევი არა, მაგრამ აქ არ ღირს ჯერ ჩასვლა რათა ზომბები გაიჩირდებიან. ზომბები, მობები, ყველაფერი გაიჩირდება, კრიპერი, სპაიდერი ან ახლა მოუჭირს ავიღებ ცოტა ქვას. ქვის ნაჯახი. ეს ვიდეო იქნება სადღაც 10-15 წუთი. რა თქმა უნდა, თუ ჩვენი სახის დანახვის სურვილი გაგიჩნდებათ, დაწერეთ კომენტარებში. ბევრი ლაიქები არ მოვაკლოთ, გამოვიწერეთ დენისის არხი და თუ ჩვენი სახე გაგაინტერესდებათ, გადავიღებთ ეგ ჩვენ ბლოგსაც. ვიდეო ბლოგს. და ასევე მირზას არხი გამოიწერეთ. მირზა უთხარი აბა შენი არხი როგორაა? აი ჯერ არხი არ მაქვს, დღეს რომ მივალ გავაკეთებ და როცა გავაკეთებ შეგატყობინებთ აუცილებლად. ჩემ ვიდეოებსაც დავადებ დღეს. და ხვალე შეიძლება მირზამ გადაიღოს თავისით ვიდეო და ხვალე შეიძლება მე მარტო ვიყო, შეიძლება არა. ეგ ჩემ ძმაკაცზეა დამოკიდებული. ბიჭო, აი კარბონი. ქვანახშირი ვიპოვეთ, როგორსაც ვეძებდით. აი ქვანახშირით თუ არ იცით დავამზადებთ ტორჩებს. ტორჩებს. ტორჩებს ორი ცალი არაფერია. ჩირაღდნებს. ტორჩებს ორი ცალი ჩირაღდანი გამოვა იმისთვის, რომ სახლი უბრალოდ გავანათოთ. აი გოჭები. გოჭები საჭმელისთვის დაგვჭირდება, მოდი აიღე. და სად მაქვს მალი? მოდი გოჭო. მოდი, მოდი, ქუჩი, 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 ქუჩი. მოდი. ნუ კარგი ხარ, არაფერს არ გიძამ, მოდი. მოდი. ახლა ამას ეგრევე შევჭამ, რათა მშია. მშია. კარგი, ეტაპზე დაჯექ ბიჭო, რა ხელა ხარ. მე არა, ისა, ჩვენს გმირს შია და ორივე აღვიდგინა. აჰა, მოდი ეგ. ეს ჩამოდაბლა. არა უშავს ეს, არაფერია, მოკლი, კარგად. აბა აი. შემდეგ. აი ხის ახლა ამ ღორებსაც დავხოცავ და გავაგრძელებთ ხის ჭრას. მალე დაღამდება. აუცილებლად და ეს ღორიც მოკლა. ზომბები დაგვადგებიან. განა ჯერ არ მეშინია, იმიტომ რომ ქვის იმას როდესაც გავაკეთებ არ შემეშინდება. ქვი ჯერ არ ყავისფერი ცხვარი ბიჭო. აქ რა? აქ რა ხდება? აქ რა? აი ბიჭო, ქვანახშირი ჩადი დაბლა, ქვანახშირია. ჯერ გავაკეთო ტორჩები. ეს ორი ცალი, ასე ოთხი ცალი გვეყოფა. და ჩავიდეთ და ისა ნახოთ აბა. ჯერ ახლა აგერ რა საკმაოდ არ და მგონი რკინა არის. არა დიდი ხრეში ყოფილა რკინას გავდა. ისა ყველა რკინა გავს საერთოდ. წერა ქვი გინდა? აი კარბონი. რა თქმა უნდა კარბონი ლეველებსაც გიმატებთ. კი. და შემდეგ სერიაში ჩვენ მოვძებნით რკინას, დიამანტეს, ოქროს, პორტალსაც კი გავაკეთებთ, რათა ობსიდიანი გჭირდება მისთვის. ლავასთან როცა ჩავალ? კარგი. გავაკეთებ ახლავე ქვის წერა აქვს, რათა ერთი წუთით. ჯერ სანამ ხელს ადგილს ვიპოვით სახლისთვის. მანამ აქ ვიცხოვრებთ. მანამ აქ ამოვავსებთ და აქ ეს მოვჭრათ აღარ გვჭირდება. ნუ არა, რატო უნდა ამოვავსოთ? ის შეიძლება რა ქვია. ზომბები არ დაგვიჩირდეს. თუ დაღამდება არ შემეშინდება, იმიტომ რომ უკვე ქვა გვაქვს. ქვაც გვაქვს და წერაქვით, თუ ქვა არაფერს არ გვიშველის, წერაქვით ვიზამთ. ბიჭო, ქვის ხმალი არ გინდა? ჯერჯერობით არა. ეს ტორჩი რა თქმა უნდა ავიღოთ. აქ არაა საჭირო. აიღევი თუ? აგიღეთ და ესეც მეოთხე. ოჰო. ბიჭო, აი არის კიდე ქვანახშირი. აქ გავათიოთ ღამე და მერე დავიდეთ. მოდი მე აქ დავდგე ჩემს საწოლს. აქ და ეგრევე დავიძინე. კარგით მეგობრებო, მე დღეს აქ.